Сесли Самартлис кодексში ვკითხულობთ, ნადირობა სათანადო ნებართვის გარეშე აკრძალულ ადგილას ან აკრძალულ დროს, აკრძალული იარაღით ან საშუალებით, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია, ისჯება ჯარიმით ან გამასწორებელი სამუშაოთი ვადით 2 წლამდე ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 1 წლამდე. ხოლო ნადირობა სახელმწიფო ნაკრძალში ან სხვა დაცულ ტერიტორიაზე, სადაც ნადირობა მთლიანად აკრძალული ან საქართველოს წითელ ნუსხაში შეტანილი ნადირფრინველის მონადირება ხდება, ისჯება ჯარიმით ან გამასწორებელი სამუშაოთი ვადით 2 წლამდე ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 3 წლამდე. Რამდენად მეტგას ბრაკონიერობის პრობლემა საქართველოში და როგორ მუშაობს კანონმდებლობა. ვეცდებით ამ კითხვებს სტუმრებთან ერთად გავცეთ პასუხები. მანამდე კი ომარ ძოწორიას რეპორტაჟი ვნახოთ. აქაური ვარ, აქ დავიბადე და ალბათ ამან განაპირობა, რომ დღეს რეინჯერი ვარ. ჩემი სარეინჯერო მოიცავს 2500 ჰექტარს. გვაქვს განსაზღვრული საპატრულო მარშრუტები. მარშრუტების სიგრძე მერყეობს 15-დან 30 კილომეტრამდე, რომლის გავლაც თითქმის ყოველ დღე გვიწევს. გვიწევს ბრაკონიერების წინააღმდეგ ბრძოლა. ხშირად ხდება ნაკრძალის ტერიტორიაზე რეჟიმის დარღვევა, უკანონო ნადირობა, ხის ჭრა. კანონდარღვევების მხრიდან ხშირია სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირებებიც კი. დღეში ალბათ დაახლოებით გვიწევს 10 საათი პატრულირება, გვიწევს ხშირად ღამე პატრულირებებიც. რაც საკმაოდ ხშირია და ხშირად ღამე ხდება ბრაკონიერების გადაადგილება ტერიტორიაზე. როდესაც მარტო მიდიხარ ამ ტერიტორიაზე და უყურებ გარშემო ამ ყველაფერს, ალბათ ძალიან უნდა გიყვარდეს ეს ბუნება, რადგან შიშის გრძნობა უკან გადავა და რაღაცნაირად მოგივაგრძნობა იმისა, რომ დაიცვა ეს ბუნება და არანაირ საფრთხეს არ შეუშინდები. ყველაზე საამაყო არის ამ ბუნების დაცვა. ჩვენი წინაპრები ციცოცხლის ფასად იცავდნენ ჩვენს ბუნებას და მოვიდა აქამდე და ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ გულხელდაკრეფილები ვიჯდეთ და უყუროთ, როგორ იჭრება ხეტყე, როგორ შება წყლები, მდინარეები, როგორ ისპობა პარკში გავრცელებული უნიკალური ცხოველები. და ჩემი აზრით ყველა მოქალაქის და ყველა ადამიანის ვალია, რომ დაიცვას ეს ბუნება. დაბით პირდაპირ ეთერში და ამ თემაზე ლაპარაკს ახლა სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ ეკა გრიგალავა, თომა დეკანოიძე და ჩართვაზე ყავს ლევან თაბულიძე. მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. თომა, თქვენგან მინდა რომ დავიწყო ლაპარაკით, შეიძლება როგორია ბრაკონიერობის და უკანონო ნადირობის საერთო სურათი, რაც ქვეყნის მასშტაბით გვაქვს დღეისთვის? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. ძალიან დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ მეტად მნიშვნელოვანი საქმით, იმიტომ რომ ქვეყნის ბუნების დაცვა ერთ-ერთი ღირსება არის ადამიანისათვის. ზოგადად რომ ავიღოთ ბრაკონიერობა, ეს არამარტო საქართველოსთვის დამახასიათებელი, არამედ განვითარებულ ქვეყნებშიდაც ფიქსირდება ბრაკონიერობის შემთხვევები და ფაქტები. საქართველოში დაცულ ტერიტორიებზე თუ ავიღოთ ჩვენ ბოლო დროინდელ ტენდენციებს, ეს მაჩვენებელი ან ბრაკონიერობის განვლინება გაზრდილი არის. გასულ წელთან შედარებით დაახლოებით 50% და მეტი არის ბრაკონიერობის შემთხვევები. ეს არის ისეთი ფაქტები, როდესაც დაცულ ტერიტორიებზე ხშირ შემთხვევაში ხდება იარაღით უკანონო გადაადგილება. ანუ ეს არის ისეთი შემთხვევები, როდესაც პირს განზრახული აქვს, სანამ მოინადიროს გარკვეული ცხოველი ან ფრინველი, რომელიც დაცულ ტერიტორიებზე არის გავრცელებული, და უმეტეს შემთხვევაში ესეთი ფაქტები არის რეინჯერების მიერ აღკვეთილი. ჩვენ და საბედნიეროდ, ანუ ასეთ შემთხვევებში, როდესაც იარაღით გადაადგილდება, არ მოყოლია ნადირობის ფაქტი. ეს არის რეინჯერის და იქ მომუშავე ადამიანების, ასე ვთქვათ, ღვაწლი და დამსახურება, რომ არ მოხდა ნადირის მოკვლა ან სხვა ცხოველის სახეობის მონადირება. თუმცა გარკვეულ შემთხვევებში, მიმდინარე წელსაც და გასულ წლებშიც, 2016 წელში იყო უფრო მეტი შემთხვევა, როდესაც უშუალოდ მონადირებს ან ბრაკონიერებს
ყავდათ მოკლული ნადირი და სხვადასხვა სახეობის ფრინველები გასულ წლებთან შედარებით. ეს მაჩვენებელი გაზრდილი არის. Თუ რამ გამოიწვია ეს ერთის მხრივ შეიძლება დავასკვნოთ იმით და ვივარაუდოთ, რომ ჩვენ რეინჯერებს თანამშრომლებს გარკვეულწილად გასულ წლებში მოხდა მათი გადამზადება სამინისტროს მიერ. ასევე თვითონ დაცვის მექანიზმი გაუმჯობესდა, ეს არის ფოტოხაფანგები, რომელიც დაცულ ტერიტორიებზე არის განთავსებული და ეს რაოდენობა გაიზარდა 2016 წელს და გეგმავთ, რომ 2017 წელსაც მოხდეს ამ რაოდენობის გაზრდა. სწორედ ეს ტექნიკური საშუალებების, ადამიანების გადამზადების შედეგად ხდება ის, რომ შესაძლებელი არის გასულ წლებში ხდებოდა ეს ფაქტები, მაგრამ გამოვლინება იყო, კი, ან ინფორმაციის ნაკლებობა იყო, ვინაიდან რომ თქვენ სიუჟეტიდან ჩანდა, რომ ნახეთ, რომ ერთ რეინჯერს დაახლოებით უწევს 1800-1600, ეს არის სიტუაციიდან გამომდინარე, თუ რთული უბანია, რეინჯერ შედარებით ნაკლები ტერიტორიის დაცვა უწევს და იქ სადაც რისკი ნაკლები არის, იქ ტერიტორია ერთ რეინჯერს და დასაცავი შედარებით ფართობი მეტი არის. რეინჯერების თემას მიუბრუნდებით უსათუოდ ჩვენი ლაპარაკის მსვლელობისას, ეკა ლაპარაკი ამ თემაზე დაიწყა სისხლის სამართლის კოდექსის იმ მუხლით, რომელიც ნადირობის წესებს განსაზღვრავს, თქვათ რა რეგულაციები არსებობს სამხრივ. როცა დაცულ ტერიტორიებს ეხება საქმე, რა არის ის დამატებითი რეგულაციები, რაც უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა, რომელიც ფიქრობს, რომ შეიძლება რაღაც ცხოველი მოინადიროს დაცულ ტერიტორიაზე? დაცულ ტერიტორიაზე პირველ ყოვლისა მოგესალმები და მეც მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ ამ თემის წამოწევისათვის, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ჩვენმა სამინისტრომ შეიძლება ითქვას უკომპრომისო კამპანია გააჩაღა უკანონო ნადირობის და ბრაკონიერების წინააღმდეგ, ამიტომ მივესალმები მედიის ყველა იმ წამოწევას, ყველა იმ გადაცემას თუ პროექტს, რომელიც ამ თემაზე იქნება მიმართული, იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ჩვენ თვალი დავხუჭეთ მიმდინარე დარღვევებზე, ჩვენ მივიღებთ კატასტროფულ მდგომარეობას, როგორც სახეობების ასევე მათი ჰაბიტატების დაცვის თვალსაზრისით, რაც არაფერს კარგ საქართველოს მომავალში არ მოუტანს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, დაცულ ტერიტორიაზე ნადირობა მთლიანად აკრძალულია, ასევე აკრძალულია ნადირობა ბუფერულ ზონებში 500 მეტრის დაშორებით ეროვნული პარკებიდან. ასევე აკრძალულია იმისათვის, როგორც უკვე თომამ აღნიშნა, იმისათვის რომ დაცულები ვიყოთ, უკეთ ვიყოთ დაცულები ნადირობის უკანონო შემთხვევებისაგან, აკრძალულია იარაღით გადაადგილებაც, ეს ითვლება რეჟიმის დარღვევად. ასე როგორც უკვე ასევე აღნიშნა, ჩვენ ბევრი შემთხვევა ქონდა წინა წლებში უკანონო ნადირობის, ბრაკონიერობის, განსაკუთრებით დაცულ ტერიტორიაზე და კიდევ უფრო შემაწუხებელია და გულსადკენია, რომ დაცულ ტერიტორიაზე ხდება, ანუ იქ სადაც ყველა ქართველის თითოეული ჩვენთანგან ეს ვალდებულება უნდა იყოს, რომ მაქსიმალურად გაუფრთხილდეთ იმ უნიკალურ ბუნებას, რომლის გამოც ის დაცული კონკრეტული დაცული ტერიტორია შეიქმნა, იქნება ეს ნაკრძალი, აკვეთილი ეროვნული პარკი თუ სხვა კატეგორიის დაცული ტერიტორია. ჩვენი რეინჯერები მაქსიმუმს აკეთებენ იმისათვის, რომ თითოეული ასეთი დარღვევა იყოს პირველ რიგში გამოვლენილი და შემდეგ აღკვეთილი. ამაში, რა თქმა უნდა, თანამედროვე ტექნოლოგიების გვეხმარება, იგივე ფოტოხაფანგები. ჩვენი სამინისტროს Facebook-ის გვერდს თუ ადევნებთ თვალყურს, ალბათ იცით თუ რამდენად ხშირად ვლინდება მსგავსი ფაქტები. ჩვენ კიდევ თავს ვიკავებთ იმ შემთხვევებში, როცა ვთქვათ პიროვნების იდენტიფიკაციის თავისთავისაგან თავისასარიდებლად ყოველთვის არვდებთ ამ ინფორმაციას, მაგრამ გარწმუნებს, რომ თითოეული ეს შემთხვევა არის იდენტიფიცირებული, გამოვლენილი, ოქმი შესაბამისი ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ოქმი გამოწერილი და საჭიროების შემთხვევაში საქმეები შესასწავლად გადაეცემა სამართალ დამცველ ორგანოებს, ხშირად სასამართლოს. მე რა მსვლელობა აქვს ხოლმე საქმეს, იმიტომ რომ როცა ვკითხულობდი კვლევებს ამ მიმართულებით, მაინც და მაინც დიდი სადამშველო ღონისძიებები არ ტარდება ხოლმე, ვთქვათ, მონადირეების მიმართ, რომლებიც უკანონოდ ნადირობენ. დიახ, ეს ძალიან კარგი კითხვა და ძალიან მიხარია დამისვით, იმიტომ რომ სიამოვნებით ვილაპარაკებ ამ თემაზე, რაც გამოსწორება საჭიროებს ჩემი აზრით, ჩვენ სამინისტროს აზრით. მარტივი სტატისტიკა რომ მოვიშველიოთ,
მაგალითად 2015 წელს 378 ადმინისტრაციული სამართალდამცავ დარღვევის ოქმი შედგა ჩვენი რეინჯერების მიერ დასულ ტერიტორიებზე. აქედან 80 შემთხვევაში სასამართლომ მცირე დარღვევის გამო საერთოდ დახურა, საქმე საერთოდ შეწყვიტა და სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლა ბრაკონიერების მიმართ. 16 შემთხვევაში საქმე საერთოდ შეწყდა. შესაბამისად, სად 25% ამ ოქმებისა ფაქტობრივად რეაგირების გარეშე დარჩა. ეს ტენდენცია 2016 წელსაც გაგრძელდა, მე მგონი 25%-ის ნაცვლად უკვე 22-23%-ზე ჩამოვიდა, თუმცა ეს ტენდენცია კვლავ რჩება და საქმების დიდი ნაწილი, დამრწმუნებით 20-25% არის დიდი ნაწილი საქმეების, დარჩა შესაბამისი ადეკვატური რეაგირების გარეშე, ანუ მოსამართლეები შემოიფარგლნენ მხოლოდ სიტყვიერი შენიშვნით და ფაქტობრივად ქონდა ისეთი ერთი შეხედვით კომიკური შემთხვევაც, როცა სამართალდამღო ბრაკონიერებმა დაარღვიეს დაცული ტერიტორიის რეჟიმი, ხოლო მოსამართლემ არამცთუ დაუბრუნა მათ იარაღი, რომელსაც გადაადგილდებოდნენ ამ ტერიტორიაზე, არამედ შენიშნაც კი მითა ჩვენს ბრაკონიერს და უთხრა, რომ მას არ ჰქონდა ადმინისტრაციული ჯარიმის გამოწერის უფლება. რეინჯერს დიახ, უკაცრავად. გამოწერის უფლება და მუქარაც კი შეუცვალა ერთ ისეთ შემთხვევაც ჰქონდა დაცული ტერიტორიების სააგენტოს ხელმძღვანელობას. ანუ ჩვენ გვაქვს საქმე ისეთ შემთხვევებთან, როცა სამწუხაროდ არის ტენდენცია, როცა სასამართლო არ მართლ ზომიერ, შეიძლება ითქვას, ну, ჩემი გადმოსახედიდან ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია ამის თქმა, ზომებს იღებს ბრაკონიერების და სამართალდამღოების წინააღმდეგ. ჩვენ სასამართლო დამოუკიდებელი, ხელისუფლების დამოუკიდებელი შტოა და ჩვენ მასზე ზემოქმედების, რა თქმა უნდა, არანაირი ბერკეტი არ აქვს და არც უნდა გქონდეს, უბრალოდ ჩვენ გქონდა შეხვედრა სასამართლოების წარმომადგენლებთან, თუ სადეთ განგვემარტა, თუ რა სავალალო შედეგებამდე შეიძლება მიგვიყონოს აი ამ ლოიალურმა დამოკიდებულებამ და არა მართლზომიერი, არა სათანადო, არა ადეკვატური ზომების გამოყენებამ ბრაკონიერების მიმართ. მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მოუწოდებ სარგებობ თქვენი ეთერ და კიდევ ერთხელ მოუწოდებ იმ მოსამართლებს, რომლებიც განსაკუთრებით რეგიონებში არიან დაკავებული მსგავსი საქმეებით, რომ ნუ გაუშვებენ შინ და მით უმეტეს ნუ დაუბრუნებენ იარაღს იმ ბრაკონიერებს, რომლითა ბრალეულობაშიც თვითონაც დარწმუნებული არიან და არც თვითონ ბრაკონიერები უარყოფენ ხშირად აი ამ თავით მათ მიერჩადენილ საქმეს. გასაგებია, ჩვენ ახლა ლევან თაბულიძე ყავს ჩართვაზე, ბორჯომ ხარაგაულის დეპარტამენტის დირექტორი. მოგესალმებით ლევან. მოგესალმებით, მიეწავენ თქვენ მაყურებელს, მიეწავენ თქვენ სტუდენტებს. მადლობა რა გვერდებით საქმისთვის და ასევე დიდ მადლობას გიხდით ამ თემის დაინტერესებით, საკმაოდ მნიშვნელოვანია, რაც უფრო მეტი ადამიანი ჩაერთობა, უფრო მეტი მხარდაჭერია გუგოპოლებ ამ საქმიანობაში. თქვენ დიდი მადლობა, რომ დრო გამონახე და გვერდებით. ლევან, თავარი პრობლემები რა არის, რასაც თქვენ აწყდებით ყოველდღიურ ცხოვრებაში მან ბორჯომ ხარაგაულის ტყეპარკში და ძალიან მაინტერესებს რეინჯერების მუშაობის რეჟიმიც, იმიტომ რომ ჩვენი ვიდეოს გმირი ამბობდა, რომ 2500 ჰექტარის კონტროლი მიწევს, რაც სულაც არ არის მარტივიო და ნუ ცხადია, ერთ ადამიანს ძალიან გაუჭირდება ამ ხელა ტერიტორიისთვის თვალის მიდევნება. რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით, ასევე დავეთანხმებით თქვენს თუარს ბატონ თომას იმასთან დაკავშირებით, რომ ფართობების განაწილება დამოკიდებული არის იმ კონკრეტულ მდებარეობაზე და იმ რისკებზე, რა რისკებიც არსებობს იმ კონკრეტულ ადგილთან დაკავშირებით. შესაბამისად, თუმცა ფართობი რეინჯერების სამხრეთო ტერიტორიის საკმაოდ რთულია, საკმაოდ დიდია და რა თქმა უნდა, მათი საქმიანობაც საკმაოდ სირთულეებთან არის დაკავშირებული. პირველი ის, რომ ამ ტერიტორიის გავლა ხდება ფეხით, პატრულების დროს, ან თუნდაც მაქსიმუმ ცხენით, რელიეფიდან გამომდინარე, საკმაოდ რთული რელიეფის ტერიტორიები გვაქვს. ასევე აღსანიშნავია ის, რაც შეეხება თქვენს კითხვას, თუ რა სისტემით მუშაობენ რეინჯერები, მინდა გითხრათ, რომ თითოეულ რეინჯერს აქვს განსაზღვრული საპატრულო მარშრუტები. ეს მარშრუტები შედგენილია იმ რისკების მიხედვით, რა რისკებიც არსებობს. ეს იქნება იგივე უკან ნადირობასთან დაკავშირებით, თევზაობა თუ ხისჭრა, სწორედ აქედან გამომდინარეა შედგენილი საპატრულო მარშრუტები და ხდება მათ მიერ პატრულება. ამას რა თქმა უნდა აღწირთულეს ასევე ემატება ის თემები, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ბრაკონიერობა იქნება თუ უკანონო ხისჭრა იქნება, როდესაც რეინჯერს უწევს ტერიტორიაზე ამ ფაქტების აღკვეთა. ეს რა თქმა უნდა ყველაფერი სირთულეებთან არის დაკავშირებული, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვამაყობთ ჩვენი რეინჯერებით, იმიტომ რომ ისინი ნამდვილად პირნაცათ ასრულებენ თავიანთ მოვალეობას, სწორედ იმ მოტივით, რაც თქვენ სიუჟეტში იყო ნახსენები, რომ ეს საქმე უნდა გიყარდეს, რომ უბრალოდ გააკეთო, სხვა ყველაფერი ალბათ მეორე პლანზე გადადის, თუ ამ საქმით მოწოდებული არ ახარ, უბრალოდ გარემოს დაცვას, გულების დაცვას ვერ განახორციელებ.
Levan, tu შეიძლება თქვენ თუ ქონიათ ცდელობა რომ რეინჯერების რაოდენობა გაზრდილ იყო თქვენ შემთხვევაში ბორჯომ ხარაგაულის დღე პარკში რამდენადაც თუ კი თქვა 7 ადამიანი 7 რეინჯერი არ არის საკმარისი პარკის კონტროლისთვის ხო არა ჩვენ ორი გამოსავალი იქნება რომ გაიზარდოს მათი რაოდენობა ხო რა თქმა უნდა რაც მეტი რაოდენობა უკეთესია თუმცა მინდა გითხრათ რომ ამ ეტაპზე ჩვენ ამის პრობლემა არ გვაქვს 7 ნამდვილად არ აქვს 7 რეინჯერი ეროვნულ პარკში დაახლოებით უბრალოდ მაგალითად გამოვიყენე ეგ ციფრი 58 რეინჯერია შესაბამისად პარკის ტერიტორია დაყოფილია სხვადასხვა 10 უბნად თითოეულ უბანში არის ერთი უფროსი რეინჯერი და 5-6 რეინჯერი რომლებსაც გადანაწილებულია ეს ტერიტორია ამ ეტაპზე რა თქმა უნდა დამატება ცუდი არ იქნება მაგრამ მიუხედავად იმ შტატებისა დღეს ჩვენაც აგვაქვს ეს არის ოპტიმალური ამ ეტაპისთვის და სულაც შესაძლებელია რომ იმ და გაუმკავდეთ მოკლედ ჩვენს წინაშე არსებულ პრობლემებს თუ გამოწვევებს და სტატისტიკაზეც მინდა რომ გითხოთ ბორჯომ ხარაგაულის დღე პარკის მაგალითზე ვთქვათ აღმოჩენილი დანაშაულები, ვთქვათ, საჩივრების რაოდენობა და მე როგორ გამოხმაურება ამ საჩივრებზე შესაბამისი ორგანოების მხრიდან რამდენად ადეკვატურია, რამდენად ადეკვატურად ხდება ვთქვათ კანონის ხსით, კანონის აღსრულება, დიახ. დიახ, მე შემიძლია გითხრათ, რომ გასული წლის მონაცემებით ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაციის მიერ შედგენილი არის 157 სამართალდარღვევის ოქმი, რომლებიც განხილულია სასამართლოს მიერ. აქედან რადგან ჩვენ ბრაკონიერობაზე საუბრობთ, გამოვყოფდი ერთ მაგალითს, რომ 58 ოქმი არის შედგენილი კანონ ნადირობაზე, ნადირობის წესების დარღვევაზე და იარაღით უკანონო გადაადგილებაზე. ქალბატონ ეკას დავეთანხმები ასევე იმ საკითხში, რომ სამწუხაროდ სასამართლოს ხშირად ლოიალობით გამოირჩევა ხოლმე ბრაკონიერების მიმართ და ამ 58 ოქმიდან მაგალითად 36 ოქმზე მხოლოდ სიტყვიერი შენიშვნა დადგა, რაც ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ სიტყვიერი შენიშვნის მიცემა ადამიანებზე ეს არის მათთვის ერთგვარი მოტივაციაც კი შეიძლება ითქვას, რომ შემდგომში ისევ განახორციელოს მსგავსი ხმედება უკანონო ხმედება და ასევე საკმაოდ ცუდად აისახება იმ რეინჯერზეც, რომელსაც უბრალოდ ეს ფაქტი გამოავლინა და შეიძლება ითქვას, თელი ძალაუღონე დახარჯა ამისათვის, რომ ეს კანონდარღვევა გამოვლენილიყო. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ლევან თაბულიძე, ბორჯომ ხარაგაულის დღე პარკის დირექტორი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. უღმესი მადლობა ჩართვისთვის. კანონმდებლობა, რომელიც ხშირ შემთხვევაში სათანადოდ არ სრულდება. ასეთ დროს რა არის გამოსავალი, ვთქვათ, თუ შეიძლება რომ რაღაცნაირად გაიზარდოს რეინჯერების უფლებები, რომ მათ ქონდეთ, ვთქვათ, რაღაც საჯარიმო სანქციების დაკისრების საშუალება ან ასე შემდეგ. ანუ სათხედავთ თქვენ გამოსავალს ამ დარგის სპეციალისტებს? დარგის სპეციალისტებად უფრო თუმა, მაგრამ მე უბრალოდ ზოგადად ვიტყოდი. ლევანი მე მგონი საკმაოდ მოგრძალებული იყო, როცა თქვა, რომ რეინჯერების რაოდენობა ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში და ზოგადად ბორჯომის დაცულ ტერიტორიებზე არის ოპტიმალურიო. სამწუხაროდ ასე ყველგან არ არის, მართლაც ბევრ ადგილას და ბევრ დაცულ ტერიტორიაზე უფრო მეტი რეინჯერის არსებობა და მუშაობა არის აბსოლუტურად აუცილებელი. ასევე მინდა შევეხო რეინჯერების ანაზღაურება, რომელიც ძალიან დაბალია. შესაბამისად მოტივაცია, რომ ეს ადამიანების კანონის სრული დაცვით, თავდადებით მუშაობდნენ, შრომობდნენ, აი ამ ხელა ტერიტორიებს ფარავდნენ დილიდან საღამომდე და ებრძოდნენ დანაშაულს, მოტივაცია მართლა ძალიან ცირი. ამიტომ ჩვენ სამინისტრო ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ეს პირობები შეიცვალოს, რომ რეინჯერების რაოდენობაც გაიზარდოს და მათი ხელფასებიც იყოს მეტნაკლებად, სწავსებით თუ არა, მეტნაკლებად ადეკვატური, მაინც იმ შრომისა და ჯაფისა, რომელსაც ისინი ყოველდღურად ეწევიან. ამ წუთას ეს არ არის ასე. რა შეიძლება მათი და დროისთვის შეიძლება რომ შეიცვალოს რაღაც უკეთესი. სამწუხაროდ ხელფასების გაზრდა რეინჯერებისათვის წელს არ გამოვიდა, მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს ბიუჯეტში გათვალისწინებული იქნება სათანადო სახსრები მისათვის, რომ ამ ადამიანებს ღირსეული ანაზღაურება ჰქონდეთ. მე რეინჯერებს ვეძახი ხოლმე ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცებს, იმიტომ რომ ჯარისკაცებზე არანაკლებ თავდადებას მოითხოვს ის საქმე, რასაც ისინი აკეთებენ, როცა ფეხით იქნება თუ ცხენით დილიდან საღამომდე დადიან, ებრძვიან დამნაშავეებს, ხშირად ცეცხლსაც ორ იარაღთან დაპირისპირებას უხდებათ და რეალურად თავიანთ სიცოცხლეს საფრთხეში აგდებენ. ჩვენ თუნდაც რამდენიმე მაგალითი რომ გავიხსენოთ რეინჯერების თავდადების ორი
2012 წელს იმავე ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში რეინჯერი მერაბარევაძე მოკლეს ბრაკონიერებმა და მხოლოდ ერთი ადამიანი დაისაჯა ჯგუფური დანაშაულისათვის, იმასაც ამნისტია შეხოთ, სამი წელიც კი არ გაუტარებია ციხეში. ანუ კი, თავდასხმის ფაქტები არის და ორ მკვლელობის ორ შემთხვევას ჰქონდა ქვეყნის მასშტაბით ადგილი, ხო? თომას, თქვენ სათხედავთ გამოსავალს, თქვა, თუ შეიძლება რომ გამოსავლად განვიხილოთ, თქვა, რეინჯერებისთვის უფრო მეტი უფლების მიცემა, რომ მათ რაღაც უფრო მეტი კმედითი ნაბიჯების გადადგმის საშუალება ჰქონდათ, ვიდრე დღესაც. რაც შეეხება გამოსავლის ძიებას, ეს ამას ვერ მოახდენს მხოლოდ დაცული ტერიტორიების აგენტო ან გარემოს დაცვის სამინისტრო, ან თუნდაც ის თითეული რეინჯერი, რომელიც დაცულ ტერიტორიებზე იცავს თავიანთ კონკრეტულ სარეინჯეროს. თუნდაც ჩვენ ბორჯომ ხარაგაულში გავზარდოთ ეს რაოდენობა 500-მდე, შესაძლებელია შედეგი ვერ მოგვწეს. იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოების დამოკიდებულება ამ მიმართულებით ცალსახად ძალიან დაბალი არის, ან ცნობიერების დონე გარემოს დაცვის კუთხით არ არის ისეთი მაღალი, როგორც განვითარებულ ქვეყნებში არის. და მე ვფიქრობ, რომ აქ ძალზე მნიშვნელოვანი არის თვითონ ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ დაცულ ტერიტორიების გარშემო და მათ აქვთ სურვილი, რომ ამ დაცულ ტერიტორიებზე უკანონოდ მოინადინონ სხვადასხვა ნადირფრინველი, მათთან მოვახდინოთ უფრო მეტი კამპანია, ანუ გარემოს დაცვის განათლების კუთხით. ამ ეტაპზე ჩვენ სამინისტროც და დაცულ ტერიტორიების სააგენტოც უზრუნველყოფს გარემოს დაცვის განათლების ინფორმაციის გავრცელებას, მაგრამ კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს. რაც შეეხება თვითონ კანონმდებლობას და რეინჯერების უფლებების გაზრდას, კანონმდებლობაში მინდა აღვნიშნო, რომ არც თუ ისე ვთქვათ ლმობიერი არის კანონმდებლობა ასეთ პირების მიმართ, მაგრამ არის კანონმდებლობაში ადმინისტრაციულ სამართალდამღველთა კოდექსში, როდესაც ხდება იარაღით გადაადგილება ან ნადირობა, სასამართლო შეუძლია, კანონმდებლობა უშვებს, რომ სამართალდამღველის იარაღი ჩამოერთვას ან არ ჩამოერთვას. ვფიქრობ, რომ და ამ მიმართულებით მიდის მუშაობა გარემოს დაცვის სამინისტროში, რომ კანონმდებლობა უფრო გამკაცრდეს და პირი, რომელიც დაცულ ტერიტორიაზე და განსაკუთრებით სახელმწიფო ნაკრძალში გადაადგილდება იარაღით, მოხდეს ამ იარაღის კონფისკაცია და ცალსახად იყოს ჩანაწერი კანონმდებლობაში. ვინაიდან დამერწმუნებით, რომ როდესაც ადამიანი, რომელსაც განზრახული აქვს, რომ მოინადინოს ხოლმე, მასთვის ის თოფი თუ სხვა სანადირო საშუალება ძალზე ძვირფასი არის და როდესაც საფრთხე შეექმნება მის იარაღის ჩამორთმევას და იქნება რამოდენიმე ფაქტი, მერწმუნეთ, რომ ეს გარკვეულ ზემოქმედებას მოახდენს იმ პირების მიმართ, ვინცაც განზრახული აქვს, რომ დაცულ ტერიტორიებზე მოახდინოს ნადირობა. კი ბატონო, როცა ვლაპარაკობთ კერძო სანადირო მეურნეობებზე, თუ კი ვთქვათ კერძო პირი საკუთარ მეურნეობაში მოაშენებს წითელ ნუსხაში შეტანილ სახეობებს, მაგ შემთხვევაში მაინც აკრძალულია მონადირეებისთვის ნადირობა? ამ შემთხვევაში რა რეგულაციები? დღეს მოქმედი კანონმდებლობის თანახმად ნადირობა გარეულ ცხოველებზე, ანუ ეს ძირითადად ეხება ჩლიქოსნებს, დაშვებული არის სამონადირეო მეურნეობებში. თუ სამონადირეო მეურნეობა თვითონ უზრუნველყოფს ნადირფრინველის გამრავლებას, მას აქვს შესაძლებლობა, რომ წლის განმავლობაში გარკვეული ოდენობა, კვოტა მოიპოვოს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გამრავლებული ცხოველების რაოდენობის ამოღებაზე და არა არსებული რაც არის, მაგრამ მაგალითად, როდესაც სამონადირეო მეურნეობა შეიქმნა და იქ გარკვეული რიცხოვნობა იყო ცხოველთა სახეობების, ეს რიცხოვნობა არ უნდა შემცირდეს, ეს უნდა გაიზარდოს ოპტიმალურ ოდენობამდე, ანუ სავარგული რასაც იტევს გარეული ნადირფრინველის, და მასე უკვე, როდესაც ოპტიმალურ რაოდენობას აცდება ეს რიცხოვნობა, შესაძლებელი არის, რომ დაიშვას ნადირობა ამ ხოლმე. ეკა ახალი 2017 წელი, ორი თვეა დაახლოებით, ხო, რაც დაიწყო. სამინისტროს თავარი გეგმები რა არის წლის განმავლობაში, რაც ამ მიმართულებით ფიქრობთ, რომ უნდა გატარდეს, რომ რაღაცნაირად გამოსწორდეს ის ვითარება, რაც ახლა გვაქვს? კი ბატონო, პირველ რიგში ის საინფორმაციო კამპანია, რაზეც ახლა თომა ლაპარაკობ. საინფორმაციო კამპანიას, მაგრამ პირველ მინდა დავიწყო საკანონმდებლო ცვლილებით, რომელზეც თომამ დაიწყო ლაპარაკი. ამ ცვლილებებზე მუშაობს შიგნით სამინისტროს სისტემაში შემავალი სხვადასხვა სააგენტო თუ სტრუქტურული ერთეული და გვინდა რომ ერთიანი პაკეტი შევქმნათ ამ ცვლილებების ადმინისტრაციულ სამართალდამღველის კოდექსში, იმისათვის რომ სასამართლოს აღარ ქონდეს მაინც და მაინც დიდი არჩევანი თუ როგორ რაზომები გამოიყენოს ბრაკონიერების წინააღმდეგ, თუნდაც იგი
ორივე იერარქის ჩამორთება ყოველთვის აუცილებელი იყოს და არ ქონდეს მოსამართლეს თავის დისკრეცია, რომ იერარქი ბრაკონიერს, რომელიც აღიარებს ხშირ შემთხვევაში თავის დანაშაულს, დაუბრუნოს, რაც რა თქმა უნდა ახალისებს სხვა ბრაკონიერს და იმავესაც, რომ კიდევ იგივე ჩაიდინოს და ასევე მოტივაციას უკლავს ჩვენს რეინჯერებს, რომლებიც ფაქტობრივად მზადარიან თავის სიცოცხლე შესწირონ ამ საქმეს. ასევე მეორე მიმართულება, რა თქმა უნდა, ეს არის გარემოსდაცვითი განათლება. გარემოსდაცვითი განათლება და ცნობიერების ამაღლება ზოგადად საზოგადოებაში, ამასთან დაკავშირებით ჩვენი გარემოსდაცვითი განათლებისა და ინფორმაციის ცენტრი თლიანად მიმართულია ამ საკითხზე მუშაობისაკენ და იქ ძალიან ბევრი ღონისძიება ტარდება. ჩვენ დავიწყეთ, რა თქმა უნდა, ყველაზე ეფექტური ადამიანის განათლება მის ცნობიერების შესვლა არის მაშინ, როცა ის ჯერ კიდევ პატარაა, როცა ბავშვია. ამიტომაც ჩვენ გარემოსდაცვითი განათლების კომპონენტი შევიტანეთ საბავშვო ბაღებში, ასევე სკოლებში და ეს კიდევ უფრო ფართოვდება და ბავშვებს მიეცემათ საშუალება, რომ ცოტა სხვანაირად შეხედონ და იმდენი ისწავლონ გარემოზე მათ ირგვლივ არსებულ ფლორასა და ფაუნაზე, რომ შემდეგ აღარ ჩამოყალიბდნენ ბრაკონიერებად თუ უკანონო ხის მსჯელებად. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, აუცილებლად სათქმელია ის, რომ სამინისტრო აგრძელებს მუშაობას დაცული ტერიტორიების ფართობის გაზრდაზე და სისტემის განვითარებაზე. დღეისათვის თქვენს დასაწყისში თქვენ გქონდა სტატისტიკა, რომ დაცული ტერიტორიების საქართველოს ფართობის 8% შეადგენს, რომ 8-ზე ცოტა მეტია, 8.1%-ია, მაგრამ ეს არ არის, რა თქმა უნდა, არანაირად ოპტიმალური რაოდენობა. რეკომენდაცია არის უცხოელი ექსპერტებისგან, რომ ეს ფართობი, დაცული ტერიტორიების ფართობი 15%-ამდე მაინც უნდა გაიზარდოს, თუმცა არის იგივე არც თუ ძალიან განვითარებულ ქვეყნებში, როცა ეს 40-50%-ს აღწევს. ამიტომ ჩვენი უნიკალური გეოგრაფიის გათვალისწინებით სავსებით შესაძლებელია, რომ 15%-ს გადააჭარბოს, თუ კი ამის ნება იქნება და ჩვენ სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს ამ მიმართულებით, რომ დაცული ტერიტორიების სისტემა კიდევ უფრო განვითარდეს, გაძლიერდეს და ჰქონდეს ყველა ის აუცილებელი რესურსი, რაც ჩვენი ბუნების დასაცავად იქნება საჭირო. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და აქვე მადლობა მინდა iFact-ის გადაუხადო, რომლებმაც კვლევები მოგვაწოდეს ამ მიმართულებით. უღრმესი მადლობა ეკატერინე გრიგალავა, თომა დეკანოიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები.